ბატონი რეზო. არა მოდი ჩერემ ზე დავიწყებ. აი ასეთი სასიამოვნო თუ იქნებოდა სამსახურში სიარული ვერ წარმომედგინა ხალხო. აი იქმის რა მიხარია. ისეთი კეთილი და ყურადღებიანია ბატონი რეზო. აი რა უნდა მოგიყვეთ? ერთხელ მივედი და ისე მაგიდა დამხვდა გაშლილი რა. სუფრა რაც არის თვითონ ხო და ვიფიქრე სტუმარსელოდება მეთქი. მაგრამ რომ მითხრა გილოცავო არა. აი მაშინ გამახსენდა რომ ჩემი დაბადების დღე იყო. აი საიდან გაიგო? აი რამხელა ყურადღება არა. აი მაგ საღამოს ძალიან წვიმდა. მარტო არ გაგიშვებთო შენ დაბუხუტიკოსო ჩემი მანქანით წაგიყვანთო. ნერჩევედით რა უკან ჩდებოდი და რასაკეთებ ისე მიტრა ბატონმა რეზო. და ისე წინ დამსვა. მე ისე ვინერვიულე. ვიფიქრე ამ უცხო კაცის მანქანაში თან იმ გიჟმაც არ დამინახოს მეთქი. კოტიკო. ხო და ისე ვნერვიულობდი ეს ღვედით შევიკარი და ბოლოს თვითონ შემიკრა. რომ მივედით ბუხუტიკო ჩაძინებული იყო და არ გამაღვიძებინა. ესე ხელში აიყვანა, სახლში შეიყვანა და ლოგინში ჩააწმინა. ძალიან კარგი კაცია რა. მე რაღაც მინდა მოგიყვეთ. არც კი ვიცი ისე უნდა ვთქვა თუ არა რა. ბატონი რეზო ჩოგბურთს თამაშობს ყოველ დღე. და იმ დღეს მოვიდა სახლში და ისეცვა რა. ტრუსები რა რაც ეს ფორმა რაც არის მაგის. აი მე არ ვიცი ჩამყვა და რა იყო. აი მე იმ ხამეს ისეთი სიზმარი და მესიზმრა. აი მე რო გავიღვიძე ისე შემწვა, ისე შემწვა რომ მე რე სამსახურშიც რომ მივედი თვალს ვერ უსწორებდი ბატონ რეზოს. მაგრამ იმან ხო მაინც არის ცოტა რა და ხო აი ბუხუტიკოსაც ძალიან უყვარს. ძალიან უყვარს აი სულ ეთამაშება, სულ საჩუქრებს ჩუქნის. ის თავის ცოლის კარგი ქალი ყოფილა. ხო. იმ დღეს დალია და რო დათრო მომიყვა რატო გაცილებულან. ასახაცა შვილი არ ყოლიათ და მაგიტო აი მაგის ნიადაგზე რაც არის თვითონ რა. ხო და აი მე აი ხანდახან გონი აი ეს სამსახური რო არ მენახა და ესე წუნიაობა რო დამეწყო რა. არ ვიცი რა, აი, არ ვიცი როგორ გავზდეთ ჩემ ბიჭს რა. მაგრამ გეფიცებით. აი მე ყველაფერს გავაკეთებ ჩემი ბიჭი რომ ბედნიერი იყოს.